ერთ-ერთი ორი გისმენთ დახმარება გასაჭიროებად. გამარჯობა, სასწრაფო დახმარების გამო დახება გვინდა რუსთავში. კარგით, გადაცემული ამისა მათი დამატებით კითხვებზე მიპასუხეთ ამავე ნომერზე, ხომ დაგიკავშირდებით საჭიროებისას? კი, კი, დამიკავშირე. თქვენი გვარის ახალი? ბუშრიკიძე ლუკა. რა სჭირს პაციენტს, რა ჩივილები აქვს? წნევა აქვს მაღალი, ბებია. კარგით, რამდენი აქვს წნევა, ხომ არ იცი? გავუზომე მასშტავლეს და 160 აქვს 75-ზე. მე როგორც გავზომე. კარგი. კოდინფიცირებულს ან ხომ არ ქონია კონტაქტი, სიცხე ხომ არ აქვს? არა, არა. კარგი, მისი სახელი გვარი და ასაკიც მითხარი? ირინე ნადირაძე. ასაკი ერთი წუთით. კარგი, გეუბნებით. 70 წელი. კარგი, გადაცემულია სრული ინფორმაცია, დაელოდეთ.